მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. რამდენიმე წუთში გეცოდინებათ, თუ როგორ შეიცვლება არსებული სიტუაცია თქვენს ცხოვრებაში. სხვადასხვა მიმართულებით, აბა ვნახოთ. ნახოთ, აბა, რა სიტუაციებს შეეხება ეს ინფორმაცია. თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. როგორ შეიცვლება არსებული სიტუაცია? პირველი ვარიანტისთვის ინფორმაცია. როგორ შეიცვლება არსებული სიტუაცია? მიმდინარეობს წინასწარი ჩაწერა ვიდეოსი. პრემიერა გაიმართება 15 იანვარს დილის 9 საათზე, თბილისის დროით დილის 9 საათზე. როგორ შეიცვლება არსებული სიტუაცია? სხვადასხვა მიმართულებით, აბა ვნახოთ, როგორ შეიცვლება არსებული სიტუაცია. გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო ორ ვარიანტად. ვიდეო აქტუალური იქნება არა მარტო წელს, არამედ მომავალ წელს და ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის კონკრეტული ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. პირველი ვარიანტი. როგორ შეიცვლება არსებული სიტუაცია? მოდით, პირადი ურთიერთობა ნახოთ პირველი ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა. როგორ ხედავს ახლა ამ ეტაპზე ფენს პირად საკითხებს. ნახოთ, აბა, რა ინფორმაცია აქვს ჯეინ ოსტინის ტაროს თქვენთვის. პირადი ურთიერთობა პირველი ვარიანტისთვის. ამოვიდა ასეთი ინფორმაცია. შვიდიანის კვერთხები. აქ რაღაც დიდი ძალისხმევა გჭირდებათ თქვენ, რომ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც ეხლა ამ ეტაპზე ზურგშექცეულია თქვენს მიმართ, მოტრიალდეს თქვენსკენ. დიდი ძალისხმევა გჭირდებათ. რაც შეეხება მეორე არგანს, ესეც არის 10-იანის კვერთხები. და თქვენი ინტელექტუალური მიდგომით, თქვენი ძალისხმევით, თქვენი იმ ბერკეტებით, რასაც თქვენ ფლობთ და რითიც თქვენ ადრე აწონებდით ამ ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენ თავს, აი ის ბერკეტები უნდა გამოიყენოთ, რომ ამ პიროვნებამ თქვენკენ გამოიხედოს. ესეც მეორე, ორივე არის კვერთხების არგანები. ეს არის ძალისხმევა, ენერგია, მონდომება. და ეს კი ის თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც ამ ეტაპზე ძალიან ისე ზურგით დგას თქვენს მიმართ. ეს გაშლა არის როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის. ნუ მოდით ნახოთ ახლა პერსპექტივა. როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია? საინტერესოა, ხო? საინტერესოა. ნამდვილად, ვისაც აინტერესებს, აი ახლა ეს რაც ჩანს, როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია? ნახოთ ახლო მომავალში როგორ შეიცვლება. ამოვიდა შეხვედრა, ბედის ბორბალი, რომელიც თქვენი ინტერესებით ტრიალებს. კი ბატონო, გეტყვით ახლავე. აი, უნდა გაჩვენოთ
აი ნახეთ, აი ასეთ ინფორმაცია. ესე იგი, როგორ შეიცვლება სიტუაცია? მე მგონი თქვენ თვითონ ხვდებით, სამივე არგანი ამოვიდა გული. სამივე არგანი ეხება სიყვარულს, რომანტიულ შეხვედრას და ემოციურ აღმაფრენას, აი რაღაც ემოციურ სისავსეს, სიხარულს, კმაყოფილებას, მოკლედ, აი ეს თქვენი მონდომება, თქვენი აი ეს სურვილი, რომ თქვენ იყოთ ერთად და ამ ჩაფიქრებულმა პიროვნებამ როიტყვენ გამოიხედოს თქვენკენ და თქვენს გვერდით იყოს, გამოიღებს ნაყოფს. აი ნახეთ თქვენი შეხვედრა, ბედის ბორბალი თქვენი ინტერესებით ტრიალებს. მეორე, ესეც პირდაპირ თქვენი შეხვედრა არის, აი ეს ემოციური სისავსე ჩანს, რომანტიული შეხვედრა და ასე შემდეგ. და ეს კიდევ აი ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, ან თქვენ ხართ, თქვენ ხართ, შეიძლება აი ამ გრძნობებში, აი ამ ურთიერთობაში კმაყოფილი და ბედნიერი. ეს რა შეეხებოდა პირად ურთიერთობას, თუ როგორ შეიცვლება სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, აი ამ პირადი ურთიერთობის სფეროში. შემდეგ ნახოთ ახლა საქმიანობა, ფინანსები. პირველი ვარიანტისთვის საქმიანობა, ფინანსები. როგორ ხედავს ახლა ტარო, როგორ ხედავს და როგორ შეიცვლება ახლა მომავალში, ნახოთ ახლა. როგორ შეიცვლება, როგორ ხედავს ახლა და როგორ შეიცვლება ახლო მომავალში სიტუაცია და საით შეიცვლება, რა მიმართულებით, ხო? რა მიმართულებით? აი ესეთი ძალიან ლამაზი დასტა რა, ძალიან ლამაზია. ნახეთ როგორი, ასე ვთქვათ, პერანგია, მას ქვია პერანგი, უკანა მხარე, დასტის თითოეული არკანის უკანა მხარე. ხო, მოკლედ ესე იგი, საუბრობთ ახლა ფინანსებზე, კარიერაზე, ბიზნესზე, სამსახურზე, თუ როგორ განვითარდება თქვენი საქმიანობა. თქვენი საქმიანობა. მინდა გითხრათ, შემოკარგო, რომ ახლა რაღაც არ მომწონს მე თქვენი ფინანსური საქმიანობის მდგომარეობა, თქვენი სამუშაო თუ რაც არის, არ მომწონს, რაღაცა ცუდად გამოიყურება. აბა ვნახოთ პერსპექტივა, როგორ შეიცვლება სიტუაცია. აბა ვნახოთ, როგორ შეიცვლება სიტუაცია ახლა მომავალში. თქვენ გზებს ეძებთ, რომ რამინაირად უშველოთ ამ თქვენ საქმეს, რამინაირად გაიუმჯობესოთ ფინანსური შემოსავალი. აქ ჩანს ცხრიანის მონეტები და ეს უკვე დამაიმედებელი არკანია, რომ თქვენ აუცილებლად მონახავთ გზას. ნახოთ მეორე არკანიც როგორი იქნება. აბა ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ი ბატონო, ძალისხმევა, ძალიან ძლიერი, ძლიერი ადამიანი ხართ და თქვენ შეგიძლიათ, რაიტყვიან, აი კარგად იცით ეს თქვენი საქმე, კარგად ფლობთ აი ამ სადავეებს, რითიც თქვენ შეგიძლიათ, რომ მართოთ მშვენივრად, კარგად გონივრულად ეს თქვენი საქმიანობა. და ამ თქვენ საქმიანობას თან ეხმარება ისიც, რომ პირად საკითხებში თქვენ მშვენივრად აგეწყობათ საქმე. ეს როგორც წამახალისებელი, ზოგადად თქვენი განწყობა უმჯობესდება, უფრო ბედნიერი ხართ და ეს რა თქმა უნდა აისახება თქვენს ფინანსურ შემოსავალზე და შემოსავალზე. აი ნახეთ, ასე გამოიყურება ეს ფინანსური ინფორმაცია ახლო მომავლისთვის. როგორ შეიცვლება არსებული სიტუაცია? Ну, ამ შემთხვევაში ფინანსებზე ვსაუბრობთ, სამსახურზე, საქმიანობაზე. პირველ ვარიანტზე ვსაუბრობთ. ჯერ კიდევ. ახლა ნახოთ ჩვენ სიტუაცია, რასაც გეგმავთ, რაღაც უახლოეს მომავალში. რასაც გეგმავთ უახლოეს მომავალში, აბა როგორ ხედავს ტარო? აი ამ სიტუაციას თუ გეგმას თუ მიზანს თუ აი რაც არის თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავს? აბა ნახოთ უახლოეს მომავალში.
ვნახოთ რა ინფორმაცია აქვს. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი აი იმ რაღაცასთან დაკავშირებით, ხო? ისეთ ეს რაღაცა მოიაზრება როგორც პირადი ურთიერთობა, აგრეთვე ფიქრობთ თქვენ თქვენს კარიერაზე და საქმიანობაზე დაც. და თქვენი ფიქრი ჩანს აი აქ როგორ მოიქცეთ, ეხლა ამ ეტაპზე როგორ ხედავთ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, ისე გააკეთოთ თუ ასე გააკეთოთ. მოკლედ ინფორმაცია როგორც პირადში, ასევე ფინანსების მიმართულებით. ეხლა ამ ეტაპზე რაღაცა პრობლემა გაქვთ იმ სფეროშიც და ამ სფეროშიც, მაგრამ შეიცვლება არსებული სიტუაცია ყველაფერი ძალიან კარგისკენ, პოზიტივისკენ, ისე როგორც თქვენ გინდათ. აი ნახეთ, აქ ჩანს აი ესეთი რაღაცა თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ეს არის კმაყოფილება თქვენი დაკავშირებული როგორც ფინანსებთან, ასევე თქვენს ოჯახურ აი რომანტიულ სიტუაციებთან დაკავშირებით. აი გაჩვენებთ ერთი წამით. აი ესეთი სამი არგანი ამოვიდა სიტუაციებთან დაკავშირებით, ჩანაფიქრთან დაკავშირებით, თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. შემდეგ მოდით ახლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, როგორ შეიცვლება არსებული სიტუაცია. იმდინარეობს საჯარო გაშლა, არო საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე, როგორ შეიცვლება არსებული სიტუაცია, როგორ ხედავს ეხლანდელ სიტუაციას პირად საკითხებში. აბა ვნახოთ როგორ ხედავს, ისიც გამოვიდა ბარემ, ავიღოთ მეორე ვარიანტისთვის საუბრობ. თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს. მეორე ვარიანტი, პირადი საკითხები, პირადი ურთიერთობა, პირადი საკითხები. აქ ჩანს გამოსავალი თქვენი, რომ ეძებთ გზებს, გამოსავალს და რაღაც, ну, ეხლა ესეთი სიტუაცია, ცხრიანი მონეტებია. ცხრიანის მონეტები, ну, კმაყოფილება ჩანს პირადი თქვენი პირადი საკითხებით, მაგრამ რაღაც იცით რა არის ბოლომდე. ბოლომდე მაინც რაღაცა უკმაყოფილო, თითქოს რაღაცა უფრო მეტი გინდათ ამ ურთიერთობიდან. ამ უფრო მეტი გინდათ ამ ურთიერთობიდან და ეძებთ აი ამ გამოსავალს, გზას, რომ აი ეს მეტი, აი ეს რაღაცა სისავსე, ეს სრულყოფილება არ არის გესმით ამ თქვენს პირად ურთიერთობაში და აი ამას ეძებთ თქვენ, ამ გამოსავალს ეძებთ. როგორ გაასრულყოფილოთ თქვენი პირადი საკითხები, თქვენი პირადი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, რომელიც არც ისეთი სერიოზული არ არის ამ ურთიერთობის მიმართ. არც ისეთი სერიოზული. ცოტა იყოს დაუდევრად უდგება ამ საკითხს, არასერიოზულად. აი აქ ჩანს შეუმდგარი პიროვნება, რომლისთვისაც ეს გრძნობა არის რაღაც არასერიოზული, დროებითი, დროებითი, იმ შორვადიან პერიოდზე არ მოიაზრება ეს ურთიერთობა მისთვის. მოდით ნახოთ აბა, როგორ შეიცვლება სიტუაცია თქვენს პირად ურთიერთობაში, აი ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთად, როგორ შეიცვლება სულ რაღაც ახლო მომავალში. პრემიერა შედგება, შეგახსენებთ, 15 იანვარს თბილისის დროით, დილის 9 საათზე. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს აი ამ დასათაურებით. ესე იგი, სიტუაცია როგორ შეიცვლება ახლო მომავალში და ჩვენ ვსაუბრობთ პირადი ურთიერთობის სფეროზე, პირადი ურთიერთობის სფეროზე. მეორე ვარიანტისთვის. თქვენ დიდი მოთმინებით, თქვენ დიდი მოთმინებით აკვირდებით ამ პიროვნებას.
და მინდა გითხრათ, რომ რაღაცა დღის გზაზე, რომელიც ემოციებით წარიმართება, შეიძლება იყოს საუბარი, აი აქაც ჩანს რაღაც ისეთი სიტუაცია და გარკვევა აი ამ სიტუაციის და ეს საუბარი ნამდვილად ძალიან კარგად დასრულდება, კარგი გაგრძელება ექნება აი ამ ურთიერთობას. Ну, ეს რაც შეეხება მეორე ვარიანტის, ძალიან ისეთ მოკლედ ზოგადად, მეორე ვარიანტისთვის პირადი საკითხები. ეხლა გადავიდეთ ჩვენ კარიერაზე, ბიზნესზე, საქმიანობაზე, ფინანსებზე. და საუბრობთ ასეთ თემაზე, როგორ შეიცვლება არსებული სიტუაცია. სამუშაო, სამსახური, ფინანსები, კარიერა. ვნახოთ, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო. ფინანსები ეხლანდელ სიტუაციას როგორ ხედავს, აბა ვნახოთ. ეხლანდელ სიტუაციას აქ ჩანს რაღაც თითქოს გულისაცხოება ჩანს აი ამ საქმიანობაზე და გინდათ გასვლა აი ამ დასრულება აი რაღაც ამ სამსახურის თუ ამ სამუშაოში და ახალზე ფიქრი ჩანს, იცით? აქ ჩანს კიდევ აი ორიანის კვერთხების ორიანი და რაღაც მოლოდინის რეჟიმში ხართ, აი ახლის რაღაც ახალს ელოდებით. სიახლეს ამ სამუშაოსთან დაკავშირებით რაღაც ახალი გინდათ, ახალი საქმიანობა. არ ხართ კმაყოფილი როგორც ჩანს ამ თქვენი მიმდინარე საქმიანობით. აი აქვე ჩანს რვიანის კვერთხები. რაღაცისთვის მიგიღწევიათ ცხოვრებაში, მაგრამ ეს რაღაცა არის გაჩერებული. არც იქით არის, არც აქეთ და ეხლა გინდათ რომ უფრო გაამრავალფეროვნოთ, გაამდიდროთ აი ეს თქვენი შემოსავალი. რაღაც კრეატიული გეგმები გაქვთ და ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. მოდით ვნახოთ აბა ეს სიტუაცია რა გაგრძელება იქნება ამ სიტუაციას ვნახოთ აბა სულ ახლო მომავალში. ვნახოთ აბა. ხო, ბედი თქვენზე მუშაობს, ვეთქვი, თქვენ ბედის ბორბალი სათქვენოდ ტრიალებს. აი ნახეთ ბედის ბორბალი. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანი და შეინახოთ როგორც პროგრამა. ფინანსებთან დაკავშირებით. თქვენი სამომავლო გეგმა. აი ესე წარიმართება. ბედის ბორბალი თქვენი ინტერესებით დატრიალდება. ხო. შემდეგ ვნახოთ ეხლა აბა თქვენი ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა როგორ ხედავს ეხლა და როგორ იქნება, როგორ შეიცვლება სიტუაცია, საით შეიცვლება სიტუაცია, კარგისკენ თუ უარყოფითისკენ. ვნახოთ აბა ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა და ბოლოს შევეკითხოთ ჩანაფიქრი. ესე იგი ჯანმრთელობას როგორ ხედავს, ვნახოთ აბა. ჯანმრთელობა, ჩემო კარგო, რაღაცა პრობლემა არის, რაღაცა საფიქრალი გაქვთ, რაღაცა იცით რა არის, რაღაც საკანონმდებლო ორგანოსთან თუ საბუთებთან თუ აი ეს ფინანსური თქვენი მდგომარეობა ცოტა გაფიქრებთ და განერვიულებთ, როგორ იქნება, რანაირად იქნება. აქვე ჩანს თქვენი ემოციები ამასთან დაკავშირებით და იცით რა არის, ეს არის ნერვული ემოციური ფონი. Ну, ჩვეულებრივად დასამშვიდებლებს უდალებთ, არაფერი პრობლემა არ იქნება. აი ნახეთ თქვენი ფიქრი თუ როგორ უნდა წარმართოთ საქმე. ამაზე გაქვთ თქვენი ფიქრი, განუწყვეტლივ ფიქრობთ ამაზე, თქვენს ფინანსებზე. ხო, ეს არის, ესე იგი, შვიდიანის თასები.
შვიდიანის თასები, რაღაცაზე ოცნებობთ, ჩემო კარგო, რაღაცაზე ოცნებობთ, გინდათ რაღაცა უკეთესობა და აიცით ამბიცია გაქვთ რაღაცა. არ ვიცი ვინმეს ვის ეჯიბრებით, თუ არ ვიცი რა არის, მოკლედ უკეთესი მდგომარეობა გინდათ და აი ეს უკეთესის ფიქრზე, უკეთესის ფიქრში ნერვიულობთ, განცდებში ხართ. მე მგონი უფრო ფინანსების ნაკლოვანება არის. ფინანსები, აი სამსახურის შეცვლასთან დაკავშირებით, თუ სამუშაოს გაუმჯობესებასთან დაკავშირებით რაღაც გაქვთ განცდები. და ნახოთ ბოლო შეკითხვა, ეს არის თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი როგორ ხედავს ეხლა თქვენი ჩანაფიქრს და როგორ შეიცვლება არსებული სიტუაცია ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. რა პერსპექტივები გაქვთ თქვენ ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, ნახოთ. მეორე ვარიანტისთვის ვსაუბრობთ. ნახოთ, ეხლანდელი ზოგადად თქვენი ჩანაფიქრი როგორ ხედავს ამ ჩანაფიქრს ეხლა. ჯეინ ოსტინის ტარო, ნახოთ როგორ ხედავს ამ ჩანაფიქრს ეხლა. სასწაული პირდაპირ სამი ერთნაირი არ განამოვიდა ისე რაც ეხან ამოვიღე. ესე იგი, ჩანაფიქრი, თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაცა სიტუაციიდან გახვიდეთ. აი ამ რაღაცა ჩაფიქრებული გაქვთ, იცით, რომ გახვიდეთ, დაანებოთ თავი, ზურგიში აქციოთ და ასე შემდეგ. რაღაც თითქოს მიგაჩნიათ, რომ თქვენი ძალისხმევა და თქვენი მონდომება არაფერს შედეგს არ გამოიღებს. და აი ეს მოლოდინი, თითქოს რაღაც რწმენა აღარ გაქვთ, თითქოს ხელი გაქვთ ჩაქნეული. რაღაცომღაც აი ამ თქვენ ჩანაფიქრზე მოდით ნუავჩქარდებით და აქვე შევეკითხები, ხო შეიძლება ისე შეიცვალოს სიტუაცია, რომ თქვენი ჩანაფიქრი, რომ თქვენ აი თქვენი გეგმა სულ სხვანაირად წარიმართოს სულ ახლო მომავალში. აბა ნახოთ. ნახოთ. მეორე ვარიანტისთვის მაინც და მაინც სახარბიელო ინფორმაცია არ არის ჩემო კარგო. ვინაიდან აი ეს რაღაცა კონკრეტული თქვენი ჩანაფიქრი რაღაც სირთულეებთან არის დაკავშირებული. სიტუაციური სირთული არის ეს. ადამიანები კი არ არიან, ეს არის სიტუაციური. სიტუაცია არის შექმნილი ისეთი და თქვენ ეძებთ გამოსავალს აი ამ სიტუაციიდან, რომ თქვენი აი ეს ჩანაფიქრი და თქვენი დასახული მიზანი ასრულდეს, მიაღწიოთ რაღაც აი თქვენ დასახულ მიზნამდე. გესმით? აი რაღაც სიტუაციის გამოსწორებას თუ რაღაცას ცდილობთ. აი აქ ჩანს დიოგენესავით დგას ეს მამაკაცი, რომელსაც ლამპარი უჭირავს ხელში. Ну, ак შეიძლება მოიაზრებოდეს ქალიც, რა თქმა უნდა. ეს არის ჩაფიქრებული მამაკაცი. პიროვნება, ზოგადად პიროვნება, რომელიც გამოსავალის ძებნაში. ცხრიანის მონეტები, ზოგადად ეს პიროვნება მოიაზრება მარტო ხელა ადამიანად. და ნახოთ, აბა მეორე ვარიანტისთვის, როგორც აი ესეთი წამახალისებელი ბონუსივით, ვინაიდან აი რაღაც ჩანაფიქრთან დაკავშირებით და ისეთი ნოსტალგიური და ნეგატიური ინფორმაცია მოვიდა, მოდით როგორ ხედავს ახლო მომავალს მეორე ვარიანტისთვის, ნახოთ აბა როგორ ხედავს ახლო მომავალს. აი ჩემო კარგო, ახლო მომავალი, თუ მამაკაცი მისმენს და მიყურებს ახლა, მაშინ მამაკაცისთვის ეს ინფორმაცია ასე წაიკითხება. თქვენ ჩემო კარგო, თქვენ ჩანხართ აქ გაძლიერებული ფინანსურად, რაღაცა ფინანსური რაღაც სარგებელი ჩანს თქვენთვის, მაგრამ ციდან კი არ ჩამოიყრება ახლა ეს ფინანსები. თქვენი ძალისხმევა არის საჭირო, თქვენი ძალისხმევა, რაღაცა წინააღმდეგობები იქნება, მაგრამ თქვენი ძალისხმევა გამოიღებს ნაყოფს,
და თქვენ ჩახართ ამ სიტუაციაში გამარჯვებული და კმაყოფილი. ასე რომ მეორე ვარიანტისთვის ახლო მომავალი რაღაც კმაყოფილების შემცველია და რაღაც სიხარულის მომტანი. ის უფრო მე მგონი ფინანსებს ეხება, ფინანსებს. ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება ჩანს საკმეორი ვარიანტისთვის. ზოგადად აი ამ ვარიანტისთვის უფრო პრიორიტეტული იყო ფინანსები, ვიდრე პირადი ურთიერთობა. აი ეს გაშლება მოგვიყვება ასეთნაირად. აი ეს თქვენ ხართ. აი დღევანდელი ეს ჩვენი ტაროს გაშლა ასეთნაირად დასასრულს მიუახლოთ და გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქებით, მოწონებით დააწყაპეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც მადლიერების გამოხატვა, ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ჩემსა და თქვენ შორის, ტაროსა და თქვენ შორის. ეს დალაიქება აუცილებელია და ძალიან ხელშემწყობი ტაროს არხის წარმატებისთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ და ტაროსთვისაც თვითონ, რომ უფრო კარგად იმუშაოს თქვენთვის ტარო. ხო, ასეთნაირად ჩვენ შემოკარგებო, მინდა მადლობა მოგახსენოთ და მადლობა გითხრათ იმისთვის, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ, რომ იწერთ ტაროს არხს და ხართ გამომწერები, ვისაც არ გამოუწერია, ეხლა იწერს და ასე შემდეგ. მადლობ თქვენ ყველას, ჩემო კარგებო. ვისაც მოესურვა პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ამაზე ინფორმაცია, იქ არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერიც, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, გავისაუბროთ პირადად თქვენთვის, გავშალოთ ტარო და თქვენს მიერ დასმულ შეკითხვებზე მიიღეთ ეს კონკრეტული პასუხები. თქვენ ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, როგორც ცნობილი ფსიქოლოგი თუ ბძენი თუ აი გამოჩენილი პიროვნება, კურტ ვონეგუტი უბრალოდ იტყოდა ხოლმე, გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ძალიან კარგი და ძალიან ჭკვიანური სიტყვებია, როცა გაფრთხილებული ვართ, ჩვენ შეიარაღებულებიც ვართ შესაბამისად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და კიდევ ერთხელ გილოცავთ ძველით ახალ წელს, ბედნიერი წელი გქონოდეთ ყველა მიმართულებით, ყველა სფეროში. მომავალ შეხვედრამდე.